დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვილაპარაკებთ ჭიათურელებზე, იმ ამბებზე, რაც მიმდინარეობს უკვე მერამდენე დღეა, მეორე კვირა შესრულდება მალე, რაც მიმდინარეობს შიმშილობის აქცია ჭიათურ მანგანესში დასაქმებულების და მიმდინარეობს ასევე პროცესი გარკვეული სახით კომუნიკაციის დამსაქმებელსა და დასაქმებულებს შორის ამ პროტესტის ფონზე. Არ ვიცი, მე არ შევაფასებ ამას, სწორედ ამისთვის მოვიწვიეთ დღეს სტუდიაში ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის სტრატეგიული სამართალწარმოების იურისტი ლელა გუშიანი. დილამშვიდობის, ქალბატონო ლელა. დილამშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. თქვენი ორგანიზაცია და საია გამოეხმაურნენ ამ ამბებს და ამ თქვენს პოზიციაზეც რომ ბრძანოთ, მოთხოვნა არის ხელფასის გაზრდა, ასევე სამუშაო პირობების გაუმჯობესება. ლაპარაკი არის სრულიად არაადამიანურ პირობებზე სამუშაოსი, რომელშიც არ ვიცი, გაძლებაც კი ალბათ ბევრს ვერ წარმოუდგენია. ჩემი კოლეგები დათო ქორიძე და შიო ხიდაშელი იმყოფებოდნენ ორიოდე დღის წინ ჭიათურაში, გაესაუბრნენ გაფიცულებს და მინდა ვიდეო სიუჟეტია ეს და მინდა ამ ვიდეო სიუჟეტის აუდიო ვერსია მოვისმინოთ ცოტა ხანში. მანამდე კი მინდა კითხოთ, რა ტიპის პროცესია ეს და რატომ ხდება ხოლმე, რომ შეიძლება არსებით კითხვას ვსვამ, რომ დასაქმებულები და დამსაქმებელი ასე რაღაც ასე ჩანს ყოველ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ გამოხმაურებები იყო პრემიერ-მინისტრისგანაც, პრეზიდენტისგანაც, რომელმაც თქვა, რომ შეიძლება არც კი უნდა ვეხმაურებოდეო, ეკონომიკის მინისტრისგანაც, მე მომეჩვენა შეიძლება მხარდამჭერი გაფიცულების. რა ვითარება რეალურად და სინამდვილეში რა არის სახელმწიფოს პასუხისმგებლობა და მოვალეობა ამ ვითარებაში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები მსმენელებს. ყველაზე მთავარი კითხვა თქვენ უკვე დასვით, როგორ შევაფასოთ რეალურად ჭიათურაში მიმდინარე პროცესები, ანუ რა ხდება რეალურად ჭიათურაში. ჩვენ ეს ანუ არსებული სიტუაციის შეფასება არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ამ პროცესში უნდა ვთქვათ, რომ ჭიათურაში მიმდინარე გაფიცვა არ არის მხოლოდ დამსაქმებლისადმი გამოხატული უკმაყოფილება. ეს არის წლების მანძილზე დაგროვებული და უგულებელყოფილი პრობლემები, რომელიც დაგროვდა და იჩინა თავით დღეს და მიმდინარე მოვლენების სახით. ჩვენ თუ კარგად მოვუსმენთ გაფიცულებს და მოშიმშილებს, დავინახავთ, რომ მათი ძირითადი ადრესატი თავიანთი პრობლემების არის სახელმწიფო, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, კომპანია და შემდგომ სახელმწიფო, რომელმაც უბრალოდ წლების მანძილზე არ მიაქცია ყურადღება და სათანადოდ არ აღიარა ის პრობლემები, ის სოციალური პრობლემები, სიღარიბე, ჩაგვრა და ექსპლუატაცია, ეკოლოგიური კატასტროფა, რაც ხდება ჭიათურაში, მთელი ეს პრობლემების ჯაჭვი, რომელიც უბრალოდ გაუსაძლის ხდის ჭიათურელებისთვის ჭიათურაში ცხოვრებას და მათთვის ხდება ძალიან დიდი პრობლემა, ესე ვთქვათ, ყოველდღიური პრობლემა. მათ შორის მოთხოვნებსაც თუ გადავხედავთ, ნახავთ, რომ ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესება არის ერთ-ერთი მოთხოვნა, რომელიც, რა თქმა უნდა, ისინი სახელმწიფო კომპანიის მიმართ არ აღენებენ, ისინი სთხოვენ ამ პროცესში რეაგირება სახელმწიფოს და იმას, რომ და მათ სიტყვებიდანაც ძალიან კარგად ჩანს, რომ მთავარი წუხილი არის ის, რომ ისინი საკუთარ ქვეყანაში ღირსეულ მოქალაქეებად, ღირსეულ მაცხოვრებლებად არ გრძნობენ თავს და ყველა მათ პრობლემაზე, ასე ვთქვათ, უგულებელყოფა ხდება მათი პრობლემების. ამიტომ ჩვენ ეს პროცესი არ უნდა შევაფასოთ როგორც დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის წარმოშობილი რიგითი დავა, რიგითი მშრომელების პრობლემა, არამედ ეს არის სოციალური პრობლემა, რომელიც ძალიან ბევრი მიმართულებით, მათ შორის სოციალური მიმართულებით, ეკოლოგიური მიმართულებით გამოიხატება. მოდით მოვისმინოთ აუდიო ვერსია ვიდეო სიუჟეტის, რომლის ნახვასაც ვურჩევდი ჩვენს მსმენელებს, ვისაც შესაძლებლობა აქვს ინტერნეტით შევიდეს ჩვენს საიტზე, ასევე ნახავს ფოტოგალერეას სწორედ ამ აქციის მონაწილეების შესახებ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი იმაზე, თუ რა ხდება და რატომ არის ის ვითარება, რაც არის. ამ ეტაპზე რაღაცნაირი ისეთი ჩიხური ვითარება შეიქმნა, აღარ იცურის თითქოს,
მიუხედავად იმისა, რომ კომუნიკაცია არის დამსაქმებელი, ასე თუ ის დასაქმებულები თავის თავიანთ პოზიციას და თავიანთ უფლებებს იცავენ, ცდილობენ ეს გააკეთონ უკიდურესი ფორმებით, იქ დამსაქმებელმა კანონის ახსენა, რომ ეს მიმდინარე პროცესი გაცდა კანონს და ასე შემდეგ. Მოდით მოვისმინოთ, რა აწუხებთ, რა ტკივათ მათ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. Შენ ქალაქში, შენ ქალაქს განგრევენ თავზე. აბა თითეული მათგანი თბილისში რო ჩამოვიდეს ვინმე და დაგანგრიოს თბილისში, ხო იგივე სიზავ. ზოგს ფილტვები, ზოგს კუჭი, ზოგს ხერხემალი, თიაქარი. ელემენტარული თავი მდგიო და წამალი არის. წამალი არის. გამოვედი მე ვითხოვე რომ გავალ მოთქიო წამალი ვიყიდო მე. სამდე დღე რაც შემშიღოთ. გიორგი ბიძაძე 27 წლის და არის მეცხრე დღე. კვირა არ გადის ისეთი რომ ერთი 5-6 კაცი ცუდათ არ იყოს რა. შერგილაშვილი ფრიდონი 39 წლის. 980 ლარი მაქვს ხელფასი. რას გავაკეთე 980 ლარი მითხარით აბა. სამი შვილის мама შვილები დიდები არიან უკვე სკოლებს ამთავრებენ და მითხარით აბა. რამდენ წელს იყავდა დაიწყე მუშაობა? ვიყავი 16-17 წლის ალბათ. 17 წლის ხო ეს 7 8 9 5 კილომეტრზე შედიხარ მიწაში და არანაირი ჰაერი ბიჭებმა ყველა მიციან რომ ზოგჯერ კი არა და ზოგ ადგილებში წარმოიდგინეს სანთებელაც არ ინთება დღეები გავყავს გამოვდივარ ბაღში ვდებით ლაპარაკობთ ღამდება და მივდივარ ხან ვიზავლებთ რა რაღაცა სხვა არაფერი ის არ არის წელიწადში ორჯერ არის ის ერთი ჭიათულობას ერთი ახალწლის კონცერტი მართლა გეუბნები არანაირი პირობები არ არის როგორ ნაცხოვრი სამსახური არის პირობი დალევა არანაირი აი ელემენტორ გამოხვიდა განიმუხტო გაერთო მაგაზე 17-ია საუბარი 17-ია საუბარი აი არის ერთი ტოტალიზატორი აქიდან უნდა ჩახვიდე თბილისში ან 1-2 დღე გააჩერდე დაისვენო მაგ აი რო ჩახვიდე მაგრამ არ არის მაგის საშუალებაც აქ ზისმულიც არ არის ხოლმე ელემენტარული ფუტილარი არ მოკრო ვიღაცა შემხედრო და მეგობარი ან მაგაც რო ლუზე დავებადიჟე ხუთი დღე იყო რაც სამსახური. მე მუშაობთ ხუთი დღე. რათვე სამსახური დაწყებას ხარ? რაც განმოშ ველოდებოდი. ამ ხუთი დღის განმავლობაში ხელა ცოდნა მივიღე სამსახურთან დაკავშირებით. ხუთ წელს მივადარე მაგას. 12 საათი მიწის ქვეშ ხარ. ჯამთელობასაც კი არ ყოფა ისეთი ხელფასები არის გამონაბოლქვი, აი სირისტი და წყალი და რა ყველაფერი რაც კი შეიძლება რომ ადამიანს დააზიანებდეს და აზარალებს ყველანაირი პირობებია შიგნით მაგისთვის შექმნილი. Ну, დღეს ამდენ თან ყველა ერთად ვართეს ამდენი 200 კაცი მაინც ვერ გძინავს რა თუ 3 საათი წაიძინე დღის განმავლობაში და მე ტელეგრამი ვიძარი უნდა იყო და შომაში და ჯაფაში და გამოდიხარ ელემენტარული საკვებს არ გაძლევენ იგეთ რომ ადამიანი დაკვაყოფილდე და ნუ წარმოიდგინე კინარ კინაზე რო იბუქსავებს იმის მწერს ხლაპავ შიგნით ესე რო თქვა რელსების გადაჭრა გინდა ის ჭირდება რელსის გადანაჭრილი სვარკის მწერს ხლაპავ ეს შენ დახატულია და რა არის რა გითხრა აი ეს ეკლესიას ხედავ. ეს ერთი ტაძარი რაც არის ეს 4 ბინა არის რაც არის აქ შემორჩენილი სხვა არაფერი. ძირითადად ისე მიდიან, თხრიან, ანგრევენ, მარგანეცებს იღებენ. ასე გადათხრილები არის ვაფშე თეატრი. ტაძარი ახალი აშენებულია თუ ძველი? ტაძარი არის ახალი აშენებული აგერ გედების პასთან და იმის საქმეა. მიუხედავად დავხატე მე ერთად რითაც მიშვიდე მაგ თავს არის ჩემი ბრძის ხატო. ამ ნამბობში რამდენიმე წუთი იყო სულ გასაგებია, მაგრამ ნამბობში ნათლად ჩანს ის ვითარება, რაც არის და ისიც რომ რაც ჩვენმა სტუმარმაც აღნიშნა, რომ ეს არ შეეხება მხოლოდ დასაქმებულებსა და დამსაქმებელს შორის ურთიერთობას და არც მხოლოდ სამუშაო პირობებს, ზოგადად გარემოს და ვითარებას, რაც ჭიათურაშია, სამუშაო პირობებს რაც შეეხება უმძიმესი გარემო აღწერეს მათ.
სანთებელ არინთებაო, სადაც ამბობს ერთ-ერთი რესპონდენტი, ნიშნავს იმას, რომ ჟანგბადი არ არის იქ იმისთვის, რომ ცეცხლი აინთოს და ამ პირობებში უმძიმეს ფიზიკური შრომა უწევთ ამ ადამიანებს. Laparakovs Radio Tavisupleba vagrdzelebt saubars Lela Gushiantan da tkuentan ertad 2988 327 chveni telefonis nomeri ertim smeneli khazze akalbaton Lela ukve gvanishnebs khmis rejisori Dilam Shvidobis. Gomardobas akalbaton Nino. Gomardobas. Tumars. Da upivlasats itkhva moskvetan eseti akalbaton Nino. Chven ratomgats vatarebt im საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების 101 წლისთავს ისე როგორც ეს გუშინ მოხდა. როგორც ტურიზმა ჩამოვიარე და გარდა თბილისობის ბაზრობისა მე იქ ვერაფერი ვნახე რუსთაველიდან გმირთა მოედნამდე. აი სრული თბილისობის ისეთი როგორიც შეიძლება ჩაატაროს. რით აკავშირებთ ჩვენი საუბრის თემასთან თუ შეიძლება? ხო, აი ჩვენი საუბრის თემასთან. აი პუტინისტური ოლიგარქული სიტუაცია საქართველოს როგორც გუბასანი კიდე ეძახის. გამო თუ არ ჩავთვით ცირუდი გამონაკლისებს ჩარჩი ბიზნესმენების ეპოქა. სადაც მთავარი არის კორუფცია, ნეპოტიზმი და ფულის მომხოჭობა. რამე თუ აი გიგა ბექაური გაერთიანებულ პროფკავშირების წარმომადგენელს უსმენდით ობიექტივზე და ისეთი ძახის რომ დროა საქართველოში შეწყდეს კლასობრივი ჩაგვრა რაც არ იყოს ათეისტურ საბჭოთა კავშირში რომ სახელმწიფო აღიარო ღვთისმშობლის წინფედრად სადაც მაცხოვარი გეუბნება რასაც ამერჩენთა გას გაუგდეთ იგივეს გამიკეთებ მე ეს არის მტრობა ყოველთვის გაღვთისმშობლის იმიტომ ვითხოვენ 30%-ს იძახიან დაახლოებიან 25%-ს. ეხლა ჩვენთვის გაურკვეველი რა არის? ის 5% რას წარმოადგენს? რადგან ჩიათურელები ბოლომდე ითხოვენ თავის მოთხოვნილებას. იმიტომ 25% მე მგონი არც ისე ცოტა. მაგრამ შეიძლება ეს ესე გძლდებოდეს. აი რა ჩიათურას ხდება? თუ არა კლასობრივი ჩაგვრა, ბურჟუაზული 21-ე საუკუნის ეპოქისა, რომელზეც დასავლეთმა თქვა უარი და ჩვენთან არსებობს მიმართულება ნატოს ქვეყნებისკენ, ევროკავშირისკენ, მიღებულია ასოცირების ხელშეკრულება, შრომის კოდექსი. რა ხდება ჩიათურაში? ისი მონები არიან ესენი ამიხსენით რა უბრალოდ აი ხო უნდა შეჭდეს ეს ივანიშვილს და ხელისუფლებას ეს ფეხებზე კიდია აი როგორ ჩანს ისინი გამალებული ფულის კეთებაში არიან ინვესტიციების დაბლოკი ხო დიდი მადლობა და მოწეთ ამაში დიპუტატები აგვიხსენით რა ხდება 21 მაისს ეგრე ვატარებს კალბატონონინო საზოგადოებრივ მაუწყებელში აღარ არსებობს თავისუფალი კითხვა გმადლობთ ვაგრძელებთ რადიო თავისუფლების დილის საუბრებს ლელა გუშიანი EMC-ის იურისტი არის დღეს ჩვენი სტუმარი და ჭიათურლებზე ვლაპარაკობთ იმ საპროტესტო აქციაზე, უკიდურესი პროტესტის აქციაზე, რასაც ქვია შიმშილობა, რომელიც გრძელდება და სმენელიც იმავე კითხვას ვსვამს. მე არ ვიცი რა შეიძლება იყოს მართლა გამოსავალი ამ ვითარებაში. აქ ხელფასის მომატებაზე არის ლაპარაკი ერთ-ერთი მოთხოვნა დღესვე რომ შესრულდეს ეს მოთხოვნა ძალიან ბევრი საკითხი და ბევრი პრობლემა კვლავ გადაუჭრელი იქნება ამ ადამიანებისთვის, მათი ოჯახებისთვის და მათი შვილებისთვის. ხო, ძალიან გამიჭირდება მეც იმაზე საუბარი, თუ რა იქნება რაღაც სწორი დიახ, გეგმა და სტრატეგია იმისა, რომ აბსოლუტურად აღმოიფხროს ყველა ის პრობლემა, რაც არის ჭიათურაში, თუმცა ერთი რაშიც ვარ დარწმუნებული არის ის, რომ პირველი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სახელმწიფო უწყებებმა, მათ შორის ადგილობრივმა ხელისუფლებამ ზუსტად და ადეკვატურად აღიაროს ის პრობლემები, რაც არის ქალაქში და მათი საკუთარი როლიც ამ პროცესში, რომ სწორედ ისინი არიან და ამ პრობლემის გადაჭრის ადრესატები და მოთხოვნის ადრესატებიც. ესე ვთქვათ, მათ შორის ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან განცხადებები, რომ ეს ჩვენ არ გვეხება სინამდვილეში, ეს ეხება ყველა უწყებას, სახელმწიფო უწყებას და მთავარი პრობლემაც არის ის, რომ ჭიათურას, როგორც მათ შორის ჟორჯან მანგანეზის სამოქმედო არეალს, როგორც სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტს, ასე არ აღიქვამს სახელმწიფო და ეს არის მისთვის, ეს არის ჩვეულებრივი დამსაქმებელი ინვესტორი, რომელიც შემოდის ქვეყანაში და ახორციელებს კონკრეტულ სამეწარმეო საქმიანობას. სინამდვილეში მათ შორის ჭიათურას
გაფიცული მუშები საუბრობენ იმაზე, რომ ბიუჯეტი ძალიან დიდ წილს სწორედ მათი შრომით ავსებენ და სახელმწიფოში ფული შედის სწორედ მათი მძიმე შრომის შედეგად. Და იმ შრომაზე ითხოვენ ადეკვატურ ანაზღაურებას, ხომ? ეს არის მათი უფლება და ჩვენ ამის, ესე ვთქვათ, უგულებელყოფა არ შეგვიძლია. Amitom სახელმწიფომ როგორც მთავარმა მოდერატორმა, ასე ვთქვათ, და მედიატორმა ამ პროცესში, უნდა გაიაზროს საკუთარი წილი პასუხისმგებლობა და უნდა შექმნას მინიმუმ ის პირობები, რომ ადამიანებმა ღირსეული შრომით მიიღონ ღირსეული ანაზღაურება და იცხოვრონ ღირსეულად საკუთარ ქალაქში. Адекватуроба ახსენეთ ყველაზე, ასე ვთქვათ, შესატყვისი მომენტი ამისთვის და პერიოდი არის არჩევნები. Რომელიც აი ახლა იყო ჭიათურაშიც. არ ყოფილა ყველგან, მაგრამ იქაც იყო. Რა სამბობენ, თქვენ კონდათ თუ არ ვწდები საშუალება, რომ ასე ვთქვა, შეხვედროდით ადგილზე, ბრძანდებოდით იქ თქვენ სხვა კოლეგასთან ერთად. რა გითხრეს მათ აი არჩევნების კონტექსტზე? Კი ბატონო, არჩევნების დროს დაპირებები იყო, არ ვიცი რაზეც, არ ვიცი, არ ჰქონდათ არჩევანი, რაზეც დაყვნენ თითქოს, ასეთი იყო შედეგი, ხომ? ერის არჩევნები. ჩვენ ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, გაფიცულებთან და მოშიმშილებთან ამ საკითხსაც, რა როლს ხედავდა, საკუთარ როლს, რაში ხედავდა მთავრობა მათ შორის ამ პროცესში, მძიმე ვითარება ნამდვილად, იმიტომ რომ მთელი ქალაქია გაფიცული, აბსოლუტურად ყველა არის ამ ცენტრალურ მოედანზე სკვერში შეკრებილი და უცხადებს აბსოლუტურ სოლიდარობას გაფიცულებს და გაფიცულებს მათ შორის საუბრობენ იმაზე, რომ მათთვის ეს არის ღირსების ბრძოლა და არც ერთ მოთხოვნას არ დათმობენ და ამისთვის იბრძოლებენ ბოლომდე. ჩვენ ვიცით, რომ გაფიცვის დაწყების პროცესი დაასწრო არჩევნებს. სწორედ ამ პროცესში გვახსოვს ისიც, რომ მაღალი ხელისუფლების მაღალი წარმომადგენლებიც ჩავიდნენ ადგილზე და მისცეს კონკრეტული დაპირებები მაღაროელებს, თუმცა როგორც გითხრეს, ჯერჯერობით მოლაპარაკების პროცესში არ არის პროცესი ვერ მიმდინარეობს იმიტომაც, რომ კომპანია ჩემი შთაბეჭდილება ასეთია, რომ ვერ უწევს წინააღმდეგობა სახელმწიფოს მათ შორის. ანუ იმის თქმა მინდა, რომ არჩევნებამდე სახელმწიფო უწყებების მხრიდან იყო კონკრეტული ტიპის დაპირებები, თუმცა ამ პროცესში როგორ არის ჩართული სახელმწიფო და რამდენად აქტიურია, რამდენად აქვს ძალა იმისა, რომ კომპანიასთან შეძლოს კონკრეტული მოთხოვნების მხარდაჭერა, მაღაროელების მოთხოვნებს გულისხმობ, ჯერჯერობით ამის თაობაზე ინფორმაცია არ არის, თუმცა პროცესი, რომელიც მიდის და ჩვენ ვიცით, რომ ეს პროცესი ჯერჯერობით ის მოლაპარაკების ეტაპზეა და გუშინაც მათ შორის შემდგარი შეხვედრა წარუმატებელი იყო ამ კუთხით, ჩვენ გვაფიქრებით ნებს იმას, რომ რეალურად ვერ ხდება მათ შორის შეთანხმება, მათ შორის სახელმწიფო უწყებებით თუ არიან ამ პროცესში ჩართულები. თუმცა ეს პროცესი არ არის ცხადი და ჩვენ ვიცით, რომ დღეს დაიწყება, როგორც მედიაში დაანონსდა, რაღაც საგაფიცვო კომიტეტის ჩამოყალიბება, იმიტომ რომ ეს გაფიცვა შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ გავს არც ერთ გაფიცვას, რაც მანამდე ყოფილა. ეს არის აბსოლუტურად თვითორგანიზებული ჯგუფი ლიდერების გარეშე, ჩვენ ვიცით, და ანუ ძალიან რთულია მათ შორის მოლაპარაკების შედეგების გაგებაც, მოლაპარაკებებზე მოლაპარაკების წარმართვაც და ასე შემდეგ. ამიტომ ხო, ამიტომ უნდა, არ ვიცი, ამ პროცესში მნიშვნელოვანი არის აბსოლუტურად, რომ სახელმწიფოს ყველა უწყება, მათ შორის მედიაციის ვალდებულების მქონე ჯანდაცვის სამინისტრო, ადეკვატურად ჩაერთოს და ადეკვატურად შეძლოს მხარდაჭერა დასაქმებულების. მესმის, რა არის ის ბერკეტი, რაც არის კანონის მიხედვით სახელმწიფოს ხელში? რეალურად, ანუ რა შეუძლია მას, რისი გაკეთება შეუძლია და რა ტიპის კომუნიკაცია დამსაქმებელთან? მოკლედ, ჩვენ მათ შორის ჩვენი კანონმდებლობა გაფიცვას მოიაზრებს როგორც პროტესტის ყველაზე მძიმე ფორმას, რომლის დროსაც რა თქმა უნდა ზიანი ადგებათ როგორც დამსაქმებულებს, რომლებიც ვერ მიიღებენ მაგალითად შრომის ანაზღაურებას ამ გაცდენილი საათებს, ასევე დამსაქმებელს, რომელსაც შესაძლოა პირდაპირ მატერიალური ზიანი მიადგეს. ამიტომ ამ პროცესს კანონმდებლობა უყურებს იმ გვარად, რომ მაქსიმალურად იქნას მოლაპარაკებების პროცესით თავიდან არიდებული.
ამ პროცესში რა თქმა უნდა თუ ასეთი მასშტაბურია და ჩვენ ვიცით რომ 3200 ადამიანია გაფიცული, მედიატორი, მედიატორად ინიშნება ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან კონკრეტული პირი მედიატორი, ანუ მედიაცია სახორც მოლაპარაკების პროცესს მთლიანად ხელმძღვანელობს სახელმწიფო. თუმცა დღეს არ გვაქვს. რაც დღეს არ გვაქვს სამწუხაროდ და მათ შორის ერთ-ერთი ადრესატიც ალბათ ამ მოთხოვნის არის ჯანდაცვის სამინისტრო, რომელმაც რეალურად უნდა გასწიოს ეს მოლაპარაკების процессис, ასე ვთქვათ, ადმინისტრება უნდა მოახდინოს მან. თუმცა ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის წმინდად სამართლებრივი პროცესი, თუმცა მარტო ამ პროცესში არ უნდა ჩაიკეტოს ეს ის პროცესი, რაც ხდება ჭიათურაში და მნიშვნელოვანია, რომ ამ პრობლემების მიღმა, რომელსაც აყენებენ მათ შორის შრომის უსაფრთხოების და შრომის პირობების გაუმჯობესების კუთხით დასაქმებულები, ამის მიღმაც იქნას ყველა ის პრობლემა დანახული და მაგიტომაც მე ალბათ მოვიაზრებ უფრო სახელმწიფო სხვადასხვა უწყებებს ამ პრობლემების ჯერ დანახვის და შემდგომ გადაჭრის ეტაპებზე. ეს აქცია ლელა გუშიანი, EMCC იურისტია, ჩვენი სტუმარი, ლაპარაკობს რადიო თავისუფლება და ლაპარაკობთ ჭიათურაში მიმდინარე საპროტესტო პროცესზე, რომელიც ერთი მხრივ არის მასშტაბური გაფიცვა და რაც ძალიან მნიშვნელოვანია და დროში არის მნიშვნელოვანი, მიმდინარეობს შიმშილობა. რამდენიმე მოშიმშილემ პირი ამოიკერა, ეს ვერ გაგრძელდება დიდხანს ასე, რომ აი რაღაცა ესე იზოლირებულად ორი პარალელური პროცესი, მე რა შევხვდით ერთმანეთს, დამსაქმებელი დასაქმებული, რა ვილაპარაკეთ, ვერ შევთანხმდით, ეს შეუძლებელია რომ გაგრძელდეს ასე დიდხანს და რაღაცნაირად ისე ჩანს რომ არ ჩქარობს სახელმწიფო ამ პროცესში თავისი პასუხისმგებლობის აღებას. რა შეიძლება, რა იცავს ამ ადამიანებს? და მსმენელს შეგახსენებ ტელეფონის ნომერს 2988327 ა ჩვენი ტელეფონის ნომერი. რა იცავს ასეთ ვითარებაში ამ კონკრეტულ მოქალაქეებს? ხო, პირველი ალბათ მნიშვნელოვანია, რომ გავიაზროთ ის მოთხოვნები, რაც აქვთ დასაქმებულებს და რამდენად კანონიერია და სამართლიანია მათი მოთხოვნები. ჩვენ ვიცით, რომ დასაქმებულები თხოვენ შრომის ანაზღაურებას, მათ შორის თქვენს ვიდეოში ერთ-ერთი რესპონდენტი საუბრობდა, რომ დაახლოებით 900 ლარამდე გამომდის გამომუშავების შემდგომ ჩემი შრომის ანაზღაურება. ეს ძალიან კარგი ანაზღაურება, ესე ვთქვათ, იმ პირობებში, რა პირი მოკლედ ჭიათურის კი, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ ვნახეთ ბიულეტენები, რასაც არიგებენ ყოველთვიურად მათი ანაზღაურების გამოთვლისას, იმიტომ რომ ოფიციალურად გამომუშავებით ხდება შრომის ანაზღაურება და მაგალითად ჩვენ ვნახეთ მიწისქვეშ მომუშავე ერთ-ერთი მუშის დასაქმებულის ანაზღაურების ფურცელი, სადაც ყველა ესე ვთქვათ გადასახადი იყო მოკლებული, გამოკლებული ძირითად ხელფას და ავანსის შემდგომ, რომელიც მას წინასწარ ავანსის სახით 260 ლარი ჰქონდა აღებული ხელფასი, ამის შემდგომ ისი შრომის ანაზღაურება, რაც თვის ბოლოს მიიღო 22 ღამის შემდგომ, 22 სამუშაო დღის და ღამის შემდგომ, იყო 214 ლარი ზუსტად რომ ვთქვა. ანუ ეს არის მინიმალური, აი ღირსების შემლახავი ანაზღაურება, რომელიც არანაირად არ შეესაბამება იმ შრომას და იმ შრომის ღირებულებას, რასაც გასწევენ ისინი სამუშაო ადგილზე. ამიტომ შრომის ანაზღაურების გაზრდა, ეს არის სამართლიანი კანონიერი მოთხოვნა, რომელიც გააჩნიათ დასაქმებულებს და მათ შორის ქვეყანაში არსებული სოციალური ფონის თუ ინფლაციის პროცესში აბსოლუტურად გამართლებული მოთხოვნა. ხო, დაასრულეთ, მსმენელი გულოდება მგონი, ხო? ხო, დაასრულეთ. მათ შორის დანარჩენი მოთხოვნებიც აბსოლუტურად არის კანონიერი და კანონიერი მოთხოვნების დაყენების პროცესში, რა თქმა უნდა, დასაქმებულებს იცავთ კანონი. დილამშვიდობის გისმენთ. ეთერს გამარჯობა. ძალიან საგულისხმო ახლა ნამდვილად ეს საუბარი. ეს სიმპტომატურია საერთოდ ქვეყნისთვის, ახლა რაც ხდება ჭიათურაში. აი სანთებელეს შემთხვევა მართლა აი კარგად შენიშნა ქალბატონმა ნინომაც და მე ძალიან გულთან
შეგვდა აი მოხდა გულზე აი რამდენად ძიმემ მდგომარეობა რომ ჟანგბადი არ არის და რამხელა დატურთვა ჭირდება ამ ადამიანებს რომ 8 თუ 12 საათი იქ უნდა იყვნენ აი სამარცხვინოა უბრალოდ ქვეყნისთვის რომელიც აი მიერთებული არის ყველა რაღაც ევროპულ კანონმდებლობა რა არის რაც არის ყველაფერს მიერთებულია და აი ასეთ ქვეყანაში აი ესეთი რაღაცა ხდება რა რაც შეიძლება თვით აი ჩვენ სალანძღავი საბჭოთა კავშირის დროსაც კი შეიძლება ალბათ ესეთი პირობები შეიძლება კი არა არის ნამდვილად რა მე აი მომეწონა ეს ქალბატონი ლელა შენიშნა რომ თვითე ორგანიზებულობა შენიშნა მანამ აქციაში და ეს ძალიან კარგია თუ ჩვენ უკვე ანუ ჩვენ თუ მოსახლეობამ თვით შემოქმედად არ ვიგრძენით თავი ჩვენი ქვეყნის შენებლობაში ამ თავრობების შემხედვარე ჩვენ ფონს ვერ გავართ და ძალიან კარგი არ ვაი რაღაც ახალი უკვე გამოშვა ჯერ თავისა ჩვენ გაფიცვებს ყოველთვის რაღაცნაირად მატერიალურის გამო ვერიდებოდით გვეჩოთირებოდა ქართველებს ძალიან კარგია როგორ დაიწყო გაფიცვები თუნდაც ჭიათურა თუნდაც რუსთავში მე აი ფიზიკურად ვერ შემეძლო ხა ძალიან შორია თუ აი ჩავიდოდი სოლიდარობას უცხადებ და გამოუცხადებდი მეც ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი რაღაც თვით ისა 17% მიიღო ჭიჭინაძის პარტიამ ჭიათურაში ასე რომ არ არის ისე რომ მიუხედავად იმისა რომ ასეთი ცული მდგომარეობა ჩვენ პასიურები ვართ არ არის ან 17% მიიღო პარტია რომელსაც არავითარი რესურსი არ ქონდა დავით ჭიჭინაძე პარტიაც არ აქვს მე მგონი შექმნილი ხო თავის კანდიდატურად ანუ ეს ტყუილი უბრალოდ არაფერი არ მის და ხალხს ეს პროტესტი აქვს მე კითხვა მაქვს უბრალოდ აი რა ქალბატონ ლელასთან აი მე რადიო თავისუფლების ეხო კავკაზაში მოვისმინე რომ ჭიათურ მაგნეზი ჯორჯიან მაგნეზი ეწინააღმდეგ ანუ ამბობდა რომ ჩვენ ეს მუშებიო დაიჯებიანო იმიტომ რომ შეთანხმება ყოფილა მუშებს აუღიათ ვალდებულება რომ ჩვენ 2 თუ 3 წლის განმავლობაში შეთანხმება გავდა აღარ გავიფიცებით რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ ბიჭებმა ეს საქმე ბოლომდე მიიყვანონ და არიან თუ არა დასრულები ამ ხრივ ისინი რომ ისინი არ გამოვიდნენ შემდეგ ბოლოს გამტყუნებულები მართლა იყო ეს შეთანხმება და რა სახის დაცვა აქვთ მადლობა დიდი დიდი მადლობა და გისმენთ კი ბატონო მათ შორის ასეთ შეთანხმებაზე ყველა ამ პრობლემას ესე ვთქვათ ყველა არ სვამდა, ბევრი არ სვამდა, როცა ჩავედით და ძალიან ბევრი ადამიანს დაველაპარაკეთ და გავისაუბრეთ, თუმცა იყვნენ ადამიანები, ვინც საუბრობდნენ იმაზე, რომ ჯორჯიან მანგანაზე გვეუბნება, რომ ასეთი შეთანხმება არსებობს და ხელმოწერაც არსებობს იმაზე, რომ ისინი უარს ამბობენ გაფიცვის უფლების გამოყენებაზე. თუ სამართლებრივ კონტექსში განვიხილავთ ამ საკითხს, ასეთი შეთანხმება იქნება ბათილი, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ამგვარი შეთანხმებაც კი თავიდანვე ანულირებს ულია და შეუძლებელია ეს დაახლოებით იგივეა რომ მე ვთქვა რაღაც ჩემს უფლებაზე უარი რაც გავხსოვ კანონით გავხსოვ დიახ რა თქმა უნდა კანონით მაქვს ეს ჩემი როგორც მშრომელის უფლება გაფიცვის უფლება ამიტომ ასეთი კუთხით თუ წავა სამართლებრივი დავა რა თქმა უნდა ეს შეთანხმება იქნება ანულირებული და ბათილი ამიტომ ეს რაიმე ზიანს დასაქმებულებს ვერ მოუტანს ასეთი პირობის ჩადებაც კი თავისთავად მიუთითებს იმაზე ვისთან გვაქვს საქმე ხო რა ტიპის დამსაქმებელთან რომელიც თავიდანვე სთხოვს თავის დასაქმებულებს რომ უარი თქვან საკუთარ უფლებებს. ეს რა თქმა უნდა არ არის სამართლებრივად გამართული პროცესი და ამიტომ ამის რაღაც განხილვის შემთხვევაში დადგება მისი ბათილობის საკითხიც. დამსმენელმა ახსენა სოლიდარობა. რაღაცნაირად ასე ხდება ხო ყველა მიუძევ ჩვენს ყოველდღიურობას, მაინც ძირითადად ჩემი თავის ჩაცვლით ვამბობ, არავის არ ვაკრიტიკებ და განსჯობ. უბრალოდ რაღაცნაირად დისტანცირებული ვართ, აი ასე ვთქვათ, შედარებით მოშორებით მყოფი ადამიანების პრობლემებისგან და რომ არა ვთქვათ ესეთი აქცია, ესეთი პროცესები ნაკლებად იქცევენ ისინი ყურადღებას. ამ ვითარებაში იგივე იმავე ვთქვათ, თქვენი მაგანცხადება მიქნება თუ ვთქვათ ჩვენ საიტზე მასალებმა, მათ შორის ამ ბოლო ვიდეო, ფოტოგალერეამაც კი ძალიან ისეთი გამოხმაურება პოვა, რადგან ადამიანებმა დაინახეს თვალნათლივ ჩვენმა აუდიტორიამ რა მდგომარეობაში არიან მათი თანამოქალაქეები. ცოტა ხნის წინ იყო ინფორმაცია, რომ ტყიბულელი მეშახტეები შეუერთდნენ ამ საპროტესტო აქციებს. ასევე, ხო, ეს დაკავშირებულია ხო თან ეს ორი წარმოება, ით უმეტეს. და
მაინც არ არის ესეთი სოლიდარობის განცდა მოქალაქეებს შორის, როცა ასეთი სიტუაციები იქმნება და მსმენელმაც იგივე იკითხა, რაც მე კითხეთ, მანამდე რომ რა იცავს ამ ადამიანებს, ამ გაფიცულ ადამიანებს, მოშიმშილებს მათ შორის მთელ სამ პროცესში, ვინ შეიძლება იყოს გარანტი მათი უფლებების დაცვის, აი საბოლოოდ. კი, ჩვენც ხომ მივხვდი ხა საერთოდ. ამერ სწორად არ მოხდეს. აიცით რა არის სოლიდარობის, კი, სოლიდარობის მნიშვნელობაზე აღარ დავიწყებ საუბარს, თუმცა პროცესში ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი მგონია, მათ შორის საზოგადოების ყველა ნაწილის მედიას უდიდესი როლი აქვს ჩემი აზრით ამ პროცესში სწორად გაშუქებისთვის და ადამიანებამდე სწორად პრობლემის მიდანაში უდიდესი წვლილი აქვს, ამიტომ მნიშვნელოვანი იქნება უფრო მეტი მედია იყოს ჩართული ამ მისი გაშუქების დროს. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ადამიანების სამართლიან და კანონიერ მოთხოვნებს ასევე დაიცავს საზოგადოება, მე ძალიან მინდა ამის მჯეროდეს და მინდა მათ შორის რასაც ხედავ, მათ შორის ჭიათურაში იმ ტიპის მობილიზებას და იმ ტიპის სოლიდარობას, რაც აქვს მათ ერთმანეთის მიმართ და არც არის ეს სოლიდარობა, იმიტომ რომ ყველა ჭიათურელის პრობლემაა ის პრობლემა, რასაც აყენებენ, ხო, გაფიცულები. მათი ქალაქი აღარ არის ის ქალაქი, სადაც უნდათ ცხოვრება და სადაც იცხოვრებდნენ ღირსეულად. ამიტომ ვფიქრობ, რომ მათ შორის საზოგადოება დაიცავს ჭიათურელების მოთხოვნებს, მათ შორის იმიტომ რომ ჭიათურის პრობლემა არის, არ არის ექსკლუზიურად ჭიათურის პრობლემა, იგივე პრობლემები აქვს ტყიბულს, კაზრეთში, ზესტაფონში და ასე შემდეგ, ხო, სადაც ეს თავაშვებული მოპოვება მიდის კომპანიების მხრიდან და სახელმწიფო სრულად აიგნორებს ამ პრობლემებს. ამიტომ ფიქრობ, რომ უფრო მეტი სოლიდარობა იქნება მნიშვნელოვანი, უფრო მეტი მხარდაჭერა და საზოგადოების ყველა რიგითი ადამიანების მხრიდან, არ ვიცი, აი ყველა ტიპის მე სოციალურ ქსელში, საზოგადოებაში თუ ყველგან, ყველა სივრცეში. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ დღეს მობრძანებისთვის და ჩვენ გავაგრძელებთ როგორც გაშუქებას, ასევე გვექნება თქვენთან კომუნიკაცია თქვენ სხვა კოლეგებთან. ლელა გუშიანი, ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის იურისტი იყო ჩვენი სტუმარი და ჭიათურაში მიმდინარე საპროტესტო პროცესზე ვლაპარაკობდით ჩვენ. ეს არის შიმშილობის აქცია, რომელიც ლამის უკვე ორი კვირა სრულდება, რაც მიმდინარეობს და რა თქმა უნდა ეს არ ამსუბუქებს მხოლოდ პირიქით ამძიმებს ამ ადამიანების მდგომარეობას და ასევე არის მასშტაბური გაფიცვა.